მიხარია, რომ კვლავ შევხვდით ერთმანეთს, შევხვდით ასეთ მნიშვნელოვანი თემის ირგვლივ. ტკივილმა ჩვენს ყველა დღეს შეგვაკავშირა. ეს არის ტკივილი ახალგაზრდა ბიჭის, რომელსაც ბედის მართლა ალბედითობით ცხოვრება ასე შეეცვალა ერთმა ავადმყოფობამ, რამდენადაც ვიცი ბატონები ჭირდა ბავშვს, მთელი ცხოვრება მიაჯაჭვა საწოლთან. ეს არა მარტო მისი ტვირთია, არამედ ბევრად უფრო მეტი ტკივილია მშობლისთვის, რომელსაც უწევს მისი მოვლა და ამ დროს სახელმწიფოს წილი ამაში არის მიზერული აბსოლუტურად. მე ვფიქრობ, რომ ნორმალური სახელმწიფოს მშენებლობისთვის ჩვენ ყველამ უნდა გავითავისოთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რამდენად არის დაცული უმცირესობა, რამდენადაც არის მოფერებული პენსიონერი, ავადმყოფი, ინვალიდი, დავრდომილი, ბავშვი. ქვეყანაში, სადაც უმცირესობა, ამგვარი უმცირესობა, მოდი ამათაც ასე ვთქვათ, უმცირესობა დავარქვათ, რამდენადაც არის დაცული უმცირესობა, იმდენად ძლიერია ჩვენი სახელმწიფო, თორე ძლიერი ყოველთვის ძლიერია და მას არ ჭირდება ხელის კრა და მას არ ჭირდება დაცულობა. სამწუხაროდ რეალობა ასეთია, რომ ეს უმცირესობა მეტ შემთხვევაში საზოგადოებაში გადაზდილია უმრავლესობად, იმიტომ რომ თქვენ ოჯახს ვერ ნახავთ დღეს საქართველოში, ვისაც არ უჭირს, ვისაც არ აწუხებს იგივე საბანკო კრედიტები, იგივე ავადმყოფობა, ვისაც არ აქვს საოპერაციო თანხები. მე არ ვიცი, ესეთი ოჯახი ძალიან ცოტაა საქართველოში, ვისაც ამგვარად არ უჭირს, ალბათ სადღაც 10, შეიძლება 20% იყოს, მეტი არა. და მე მიხარია დღეს, იცით რა, მე მიხარია, როცა საზოგადოება არის ასეთი სოლიდარული და მას ტკივა ასეთი ბავშვი. და ჩვენ დღეს გიორგის ამ ტკივილმა შეგვყარა სულ ყველა და მე როცა ყველა ასეთ შეკრებას ვხედავ, ყოველ ჯერზე ვრწმუნდები, რომ ჩვენ აუცილებლად გადავრჩებით, იმიტომ რომ ჩვენ შემოღვრჩა, ჯერ კიდე შემოღვრჩა და ღმერთმა ნუ დაგვაკარგინოს ეს სიყვარული ერთმანეთის მიმართ და მე მგონია, რომ ბოლოში ზუსტად ეს სიყვარული გაგვიყვანს, რომ ჩვენი სახელმწიფოც დადგეს ფეხზე და ერთხელ მაინც ვიღაცას შერცხვეს იმისათვის, რომ ვიღაცა მშიერი კვდება ამ ქვეყანაში, ვიღაცა ულწამლოდ კვდება ამ ქვეყანაში და ვიღაცა, რომლის საშველიც არის, ამ საშველს აუცილებლად იპოვის ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა და მე მინდა ეხლა, რა ვიცი, ორი ლექსი წაგიკითხოთ, ცოტა ისეთ სიყვარულზე ალბათ. მე შენ ღრუბლებში ამოგიცანი, შემოგჯარვოდნენ თეთრი ნისლები. სამყარო იყო უკიდეგანო, სავსე, ულევი, შენი სხივებით მე სიყვარული ამოვიცანი, არც ხილვა მქონდა და არც სიზმრები. ვიბადებოდი შენამდე, შენთვის მე ჰაერივით შენით უძღები..